ექიმს ვერ ნახავ, რომ დამჭირდეს და უშავს მე 80 წლის კაცი ვარ. ექიმი რომ დამჭირდეს, ანუ ვივიდე, არავინ არ არის. ამ ხელა სოფელში უდისა და არლის მოსახლეობა აქ მოდიოდა, რომ დამჭირდეს და გამოვიდა, ხო ვერ მოვა ექიმი. არც ექიმია, არც ექთანი, არც არაფერი, ხო გეუნებით. ექთანი საჭიროა, ექიმი საჭიროა, ერთი კი არა, ორი ექიმი საჭიროა. მორიგეობით იყვნენ, კაცო, ყოველდღე შეიძლება ერთი კაცი ვერ იყოს, მაგრამ მორიგეობით იყვნენ. ძალიან კარგად გჭირდება ექიმის. აუცილებლად. ამხელა ძალიან დიდი სოფელი, არც ექიმი, არც არაფერი. როგორ შეიძლება ასე? აგერ სავანტყოფო არის, მაგრამ დაინგრა. დაინგრა. ყველა დაინგრა, არავინ არ პატრონობს. ექიმი თვითონ აქ იმოდიან, მაგრამ რომელ დღეებში მოდიან ვერ გეტყვი. სოფელში ერთი ექთანი არ და ერთი ექიმი. მეტია საჭირო გარემონტება გვინდა ჩვენ მაგ სამანდო პოლიკლინიკის. ერთი ოთახი გარემონტებული, ბავშვები რომ იყოს პერსიდგანან. დიდი სოფელია და უნდა იყოს. უნდა იყოს დამატება ექთანებისაც და ექიმებისაც. ზოგიერთ რომ მიდიოთ ადიგენში გამოძახება, იქ მიდიან და ჩერჩები ჩვენ. კვირაშია თითქმის მოდიან. პონონი პარასკევებით მე მგონი რა, 1-2 საათით მოდიან და მე მიდიან ისო თავის სახლებში. ამ ხელა სოფეს გვინდა. მაგათ რომ მეკჭირდება, მაგალითად მიმართვა გვინდა, რომ აი მაგათ ავათავა სიცხე მაგ და არ ვიცი რა წამალი მივიღო, ხო? და მირეკია, მეუღლეს დაურეკია, თვეგას დაურეკია, რომ აი დახმარებია ჩელის ტელეფონით. როგორც ისე რომ ახლა 24 საათი აკეშის ეგეთერები არა. აქ თაგვების ვითხეს მე და კიაფი არ დარბის. აქ სოფლის ექიმებთან არასოდეს კონტაქტი არ მქონია. მქონია მარტო ლაბორანტთან კონტაქტი, ისიც ბინაზე რო გამომიძახებია, მე თვითონ ჩავსულა და ამოსულა. მე როგორც ვიცი, მგონი ორშაბათობი და პარასკევობით ამოდიან ექიმები, პაციენტების მიღება მაშინა აქვთ. არა, აქ ექიმი არ არის. პატარა ძირაში ექიმი არ არის. თუ რამე ჯერდება ქალაქში ახლა არ წაევანე. კაცია მოდის ხანდახან მოდის რა, თვეში მოდის 2-3 ჯერ.